Საღამშვიდობის ეს არის კურიერი 6 საათზე ახალამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. საქართველოს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სუფთა ენერგოსისტემა აქვს. Განცხადება გაეროს კონფერენციაზე პრემიერ-მინისტრმა გააკეთა კლიმატის ცვლილების შესახებ ლიდერთა სამიზნე სიტყვით გამოსვლისას. ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ საქართველო აგრძელებს ისეთი არატრადიციული განახლებადი ენერგიის პროექტების განვითარებას, როგორიცაა მზის ქარისწყლის გეოთერმული და სხვა საშუალებები. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრები, სამიც 120-ზე მეტი ქვეყნის ლიდერი ესწრება. შეთა ფალავანდიშვილი გვერდდება ეგვიპტიდან მეტი ინფორმაციით. Cairo's climatis conferences, lideri ta summitze, sitwit gamos turistros, Sakartvelos premier ministr, magansa kutrebuli accenti, climatis tulebit gamos eul, probleme psa da, probleme bis gada ciris gzebze, gaketa, taurobis meta urmagnișna, isit rom kuekanam, zadaris, kvela sa erta șoriso convenții, nakis rivalde buleba, și asulos rats helse utshop samomavlot, planetis upro usaptot schaurebas. I'm honored to address you on behalf of my country, Georgia. Პატივი მაქვს მოგმართოთ ჩემი ქვეყნის, საქართველოს სახელი და მადლობა გადაუხადო ეგვიპტის არაბთა რესპუბლიკის პრეზიდენტს ლიდერობისთვის, მასპინძლობისა და ამ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიების ორგანიზებაში გაწეული დაუღალავი ძალისხმევისთვის. ძვირფასო კოლეგებო, კლიმატის ცვლილება ჩვენი თაობის გამოწვევად იქცა და ჩვენ, სახელმწიფოთა ლიდერები, პასუხისმგებელი ვართ იმისათვის, რომ გამოსავალი ვიპოვოთ კაცობრიობისა და ჩვენი მომავალი თაობებისთვის. საუბრის დრო აღარ დარჩა, რადგან სწრაფი და შედეგზე ორიენტირებული მოქმედებები გჭირდება. Ამ სულისკვეთებით საქართველო განიხილავს პარიზის ვალდებულებების ჯეროვანის შესრულების საკითხს და აქვს 2025 წელს ეროვნულ დონეზე გაწერილი წვლილის გაზრდის ამბიცია. Საქართველომ კლიმატის ცვლილებების მეტად ყოვლის მომცველი სტრატეგია და შესაბამისი სამოქმედო გეგმა შეიმუშავა 2030 წლისთვის, იმისათვის, რომ მოხდეს კლიმატის ცვლილებების ამბიციური დღის წესრიგის შემდგომი ხელშეწყობა და შედეგების შერბილება. Გარდა ამისა, გრძელვადიანი და დაბალი ემისიის სტრატეგიით საქართველო მიზნად ისახავს ერთიანი ეროვნული ძალისხმევითა და საერთაშორისო მხარდაჭერით 2050 წლისთვის მიაღწიოს ნახშირბადისადმი ნეიტრალური ქვეყნის სტატუსს. Საქართველოს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სუფთა ენერგოსისტემა აქვს. მისი 85% განახლებადი წყაროებიდან მომდინარეობს და ამ წილის შემდგომი გაზრდა ჩემი ქვეყნის სტრატეგიული პრიორიტეტია. Გარდა ამისა, ვაძლიერებთ ისეთი არატრადიციული განახლებადი ენერგიის პროექტების განვითარებასა და მხარდაჭერას, როგორიცაა მზის, ქარის, წყლის, გეოთერმული და მდგრადი ენერგიის სხვა წყაროები და საშუალებები. დარწმუნებული ვარ, რომ შარმ-ელ-შეიხში ჩვენი მოლაპარაკებების შედეგი ქვეყნების მდგრადობის გაზრდის მტკიცე ჩარჩოს შემუშავება გახდება. თუმცა ეს ძალისხმევა მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება ქმედითი, თუ განვითარებადი ქვეყნების პერსპექტივებისა და კონტექსტის გათვალისწინება ყველა რეგიონში მოხდება. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ყველა წევრი სახელმწიფოს სამართლიანი გეოგრაფიული წარმომადგენლობა, სუვერენული თანასწორობა და ღირსების პატივისცემა არის თავად გაეროს და ამ ორგანოს მუშაობის ფუნდამენტური პრინციპი. არავინ გამოგვრჩეს, ეს არის პრინციპი და ის ასახულია 2030 წლისთვის გაწერილი მდგრადი განვითარების დღის წესრიგში. ამიტომ ზემოხსენებული ორგანოების წევრობის საფუძველზე სამართლიანი გეოგრაფიული წარმომადგენლობის მიზნის მიღწევა რჩება ჩვენს ერთ-ერთ უმაღლეს პრიორიტეტად ამ კონფერენციის ფარგლებშიც. და ბოლოს, ძვირფასო მეგობრებო, მოუწოდებ და შევახსენებ ყველა ჩვენს კოლეგას, რომ წარმატების მიღწევა მარტო შეუძლებელია. მხოლოდ ერთობლივი ძალისხმევით შევძლებთ შედეგის მიღწევას. მოდით ერთად გარდავქმნათ დაინტერესებულ წრეთა და მხარეთა 27 კონფერენციის შედეგების სწრაფ მოქმედებებში, იმისათვის, რომ დავიცვათ კლიმატი. Cairo's climatis conferențiaze, Sakartvelos delegațiis monațileoba da șehvedrebi, romelis ak gaimarta dghis bolos kidev ertkhel sheapasa sagareo sakmeta ministrma Ilia Darchiashvilis azrit. Monațileoba Cairo's climatis tsulebis konferentsiashi sakmaod naqopieri iqo kartuli delegațiistvis, romelsats premier-ministri khemzghonelobda amavdroulat man shesadzloa garkveuli khelshesakhebis shedegebits moutanos kveqanas am kutkhit. Მსოფლიოში არსებული უამრავი სირთულების ფონზე კლიმატის ცვლილება წარმოადგენს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს და ურთულეს გამოწვევას. გაეროს კლიმატის ცვლილების სამიტი სწორედ არის ადგილი, სადაც მსოფლიო ლიდერები საუბრობენ, თუ როგორ უნდა მოხდეს ეფექტურად გამკლავება კლიმატის ცვლილების. შესაბამისად, როგორც ცნობილია, ეგვიპტეში საქართველოს დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მონაწილეობდა აღნიშნულ სამიტში. დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიმართა აუდიტორიას და ისაუბრა
მოძრა იმ გამოწვევებზე, რომელიც ეხება კლიმატის ცვლილებას, რომელიც ჩანს საქართველოს პრიზმიდან. პრემიერ-მინისტრის მიმართვაში ასევე საუბარი იყო საქართველოს პოტენციალზე, თუ როგორ შეიძლება მოხდეს ქვეყანაში ათვისება განახლებადი ენერგიების, რაც წარმოადგენს ქვეყნის მთავრობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან და პრიორიტეტულ მიმართულებას. Cairo's climatis conferenția, Cels, Egipte, Sharm el-Sheikh, Masmins Lobs, Adgilze, Asotse, Medico Eglis, Lideri, Imkopeba, Amavdroulat, conferenția și Monații Leobas, Igeps, Ormuciatase, Meti, Delegati. Egiptidan Shota Palavandishvili saubrobda. Investireba energetikis momovalshi, Gairo's konferensiis parglebshi, mgvari magedis formatit am sakhelzodobis diskussiats moeqo, mashi monatsilaoba sakartvelos premier-ministrmats miigo. Irakli Gharibashvilma mdgradi energiis qarobis ganvitarebis mishnelobaze saubra, misi tkmit, globaluri energetikuli motkhovna izrdeba da mimdinare energetikulma krizisma. Natla dachvena ramdenad mishnelovania energiis qarobis diversifikatsia. Premier-ministris tkmit, arsebulma geopolitikurma kontekstma kide upro tvalsachiro gakhada sakartvelos sakonzo strategiul îmi debarăba. Mișcă განცხადებით საქართველოს შეუძლია მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს სატრანსპორტო მარშრუტების დივერსიფიკაციასა და ევროპის ენერგომომარაგების უზრუნველყოფის მიმართულებით. Ამ მიზნით კი შავ ზღვაში საქართველოს და ევროპის დამოკავშირებელი წყალქვეშა ელექტროგადამცემი კაბელის გაყვანის იდეაზე მიმდინარეობს მუშაობა. Ეს პროექტი ევროკავშირსა და სამხრეთ კავკასიის რეგიონ შორის წვანე განახლებადი ენერგიის სატრანზიტო შესაძლებლობების შექმნას გულისხმობს. Discuția este să facem o gândire pentru că le gândim și la Twitter, ze dat zara, mesit mi se așa sau sat sau ze, dar mă gândeam la bise dat zlava, dar alternativele energiei scarab și capital daban daba, când am scotia climatic sulit la bise efectiv și s-ar bila blat. Informații de dator tul discuția pe sat zara, mă subta energiei smahmare bise mișno la bise să facem cers premier ministri Twitter zam. Prezident Vaki Strasburg și Samșa au vizitat Europei Sabcio sa Parlamentul Asambleis prezidentan Tini Coxta și Hodri Dasrula. Oficialul informației de Asambleis prezident Vaki de Vartal Hazgas mi da fixirea sa cartul teritoriului Mtliano Bisadmim Hardecera. Sau Barișe Homomol Cel sa Europei Sabcio sa Urcu Agnabism Taurobe Bisda sa Hamzipu Metaure Bisamite și Chatare Bismișunelobas. Și Hodra Zei sa Obrez Democratul Reforme Bism Hardecera. Საქართველოს პრეზიდენტის მონაწილეობა მსოფლიო დემოკრატიის ფორუმში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ხმამაღლა გაჟღერდა სტრასბურგში საქართველოს ევროპულ გზაზე სხვასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი გზავნილები, მათ შორის ის, რომ საქართველოს სჭირდება ევროპა და ასევე ევროპას სჭირდება საქართველო. Ამ სულისკვეთებით იყო გამშვალული პრეზიდენტის როგორც გამოსვლა ფორუმზე, ასევე ის მაღალი რანგის შეხვედრები, რომელიც ორი დღის განმავლობაში გამართა საქართველოს პრეზიდენტმა. Ჩვენ ყველა ვთანხმდებით, რომ ამ რთულ პერიოდში, ყველგან ევროპაში, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ჩემს ქვეყანაშიც, ჰოლანდიაში, დიდსა თუ პატარა ქვეყნებში, დემოკრატია მოცემულობად არ უნდა ჩავთვალოთ. Როგორც ეს გუშინ ფორუმის გახსნაზე ვთქვი, ჩვენ მართლაც უნდა ვიზრუნოთ, რომ დავიცვათ დემოკრატიული სისტემები, რადგან თუ ჩვენს დემოკრატიას არ ვიცავთ, ესე იგი არ ვიცავთ ჩვენს მოსახლეობას, რის შედეგადაც ძალიან მოწყვლადი გავხდებით. Კარგია ის, რომ პრეზიდენტი ოპტიმისტურადაა განწყობილი იმის შესახებ, რომ თვითონ საქართველოსა და სხვა ევროპულ ქვეყნებს აქვთ უნარი გაუმჯობესდნენ, რათა დაძინონ პოლარიზაცია. Rai შესწორებების შევა საქართველოს შესახებ ანგარიში. ევროპარლამენტარებს შორის აზრთა სხვადასხვაობა პოლიტიკოსების ნაწილს მიაჩნია, რომ შესწორებები უნდა იყოს უფრო მკაცრი, ვიდრე ეს კომპრომისულ ვერსიაშია. ნაწილი კი განმარტავს, რომ კრიტიკული გზავნილები თუ ინიციატივები პარტნიორების მხრიდან არ არის უჩვეულო, მიზანი კი ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების მითითებაა. ანგარიში ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტი ერთ საათში განიხილავს, გაიმართება კენჭისხრაც. Უკვე დეკემბერში კი დოკუმენტი პლენარულ სხდომაზე გავა. ის ასახავს, თუ რამდენად ასრულებს საქართველო ასოცირების შეთანხმებას, თუმცა ევროპარლამენტარი ნაწილი რამდენიმე ახალი ჩანაწერის ინიციატივით გამოდის. Მათ შორის საუბარია დავით კეზერაშვილზე, ნიკა გვარამიასა და ავთანდილ წერეთელზე, როგორც მედია მენეჯერებზე, ასევე შესწორებულ ანგარიში სავარაუდოდ მოხდება მიხეილ სააკაშვილის და ბიძინა ივანიშვილის გვარებიც. Თამარ ნუცუბიძე გვიერთდება ბრიუსელიდან. ახლა დეტალები, თამარ, რასაც ხადებენ ევროპარლამენტარები განხილვის დაწყებამდე. Მოლაპარაკებების პროცესი, კომპრომისის პოვნის მცდელობა, ეს გრძელი და რთული გზა არის. Ამბობს სვენ მიქსერი კურიერთან საუბრისას, სწორედ დეპუტატი სოციალ-დემოკრატიული პარტიიდან. Სვენ მიქსერი არის საქართველოზე მომხსენებელი და ავტორი იმ ანგარიშის, რომელშიც საუბარი არის იმაზე, თუ როგორ ასრულებს ჩვენი ქვეყანა ასოცირების ხელშეკრულებას. ანგარიში საუბარი არის თემების მიხედვით, რა თქმა უნდა, დიდი ადგილი ეთმობა საქართველოს ევროინტეგრაციას.
integrațiaz garda amisa sau bariaris, democratiul reformeze canoni suzena e sobaze, medii stau isuple baze de economicul sakit hebze. Aseve, septembrie zbolom de eurodeputate, scondat sa șoale barom, muhtinat, șestore bebis inițireba, datavda pirolat, oras oci șestore ba, da inițirda, amangariștan, dacă au și rebit, șem de chis, oret suen mixer, ma da aseve, hutma, tana monațilem, tana momxenebel, ma am angarișze, muamzades, erdgoari compromisuli, varianti de rogot suen mixer, ma curier tantqua, mas axime dimisarom, ena da formulireba, ikneba iseti șenarciunebuli, romelsas daet ahmeba, sagareo comitetis evrebis umravlesoba. Erti națili magalitat Petras Austreviciusiki ambobsrom, es compromisuli, varianti mistuisari, zalian șerbilebuli, is garda amisa, mouțodeps, aram holot ხელისუფლება არამედ ოპოზიციას რომ მაქსიმალურად იყოს ჩართული პროცესში რათა საბოლოო ჯამში საქართველო მიზანს მიაღწიოს და მიიღოს კანდიდატის სტატუსი ერთში რაზეც თანხმდება ყველა ევროდეპუტატი სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფიდან არის ის რომ საქართველო უნდა გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. Წარმოდგენილი შესწორებების რაოდენობა ხელშესახებია, თუმცა მათში არაფერი უჩვეულო. Არ არის უჩვეულო, რომ ევროპარლამენტის სხვადასხვა პოლიტიკური გუნდიდან სხვადასხვა შემოთავაზება გვესმის. Მოლაპარაკებების პროცესი კომპრომისის პოვნის მცდელობა, ეს გრძელი და რთული საკითხია. Იმედი მაქვს, შევარჩევთ ენას, რომელიც ამ კომიტეტის წევრების უმრავლესობისთვის მისაღები იქნება. Თავად ფაქტი, რომ არსებობს ძალიან კრიტიკული გზავნილები ძალიან გავლენიანი ჯგუფებიდან, ეს ყველაფერი ასახავს წუხილებსა და უკმაყოფილებას კონკრეტული მიმართულებებით და ვიმედოვნებ, ქართველი პოლიტიკოსები ამას ყურადღებას მიაქცევენ. ჩემი გზავნილი ქართველი ხალხის მიმართ ისაა, რომ გაღელვებდეთ თქვენი ქვეყანა. Ყურადღება მიაქციეთ პოლიტიკოსებს, როდესაც ისინი იღებენ კანონებს. Იყავით მომთხოვნები, რადგან დემოკრატიაში ძალა უნდა ეკუთვნოდეს ხალხს. Ქართველი ხალხი ურყევად უჭერს მხარს ევროპულ მომავალს და თუ პოლიტიკოსები ვერ ახერხებენ ამ მხრივ შედეგის დადებას, თქვენი უფლებაა ისინი ანგარიშვალდებულები გახადოთ. Მე არ გუჭერ მხარს ყველა კომპრომისულ ჩანაწერს. Ვფიქრობ, მათი ნაწილი ზედმეტად რბილია და არ ითვალისწინებს უმნიშვნელოვანეს გამოწვევებს. Ამიტომაც იმედს გამოვთქვამ, რომ გვექნება უფრო კონსტრუქციული პროცესი, მეტი შესწორებით. Ქართველ ხალხს უფრო მეტი ოცნება აქვს, ვიდრე ქართულ ოცნებას. Ისინი არ არიან ფოკუსირებულები პოლიტიკაზე, ხალხი კი ფოკუსირებულია ცხოვრებაზე, ქვეყნის მომავალზე. Ამიტომ მართველი პარტია უნდა გამოფხიზლდეს და დაინახოს საკითხები უფრო კრიტიკულად და კონსტრუქციულად. Ეს არ ეხება მხოლოდ მართულ უმრავლესობას. ოპოზიციაც მეტად უნდა იყოს ჩართული პროცესებში. Გადაწყვეტილებები არ იქნება მიღებული ბრიუსელში, ისინი უნდა მიიღონ თბილისში. Პრაქტიკული საკითხები საქართველოს მოსაგვარებელია, ველით შედეგებს. Ჩვენ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის ძლიერი მხარდამჭერები ვართ. Ფიქრობთ, ყველაზე საყურადღებო საკითხებია სამართლის უზენაესობა, ადამიანის უფლებები და დემოკრატია. Ეს სამი სფერო უმნიშვნელოვანესია და მათ გარეშე რთული იქნება შედეგზე გასვლა. ევროპარლამენტის დიდი უმრავლესობა საქართველოს მხარდამჭერია. მოითხოვენ კომისიისა და საბჭოსგან, რომ მიიწვიონ საქართველო ევროპულ ოჯახში. Ეს საერთო ოცნებაა. საქართველოს პოლიტიკური აქტორების მთავარი გამოწვევა ახლა ისაა, რომ შექმნან საერთო გაგების წერტილები განსხვავებულ პოლიტიკურ ჯგუფებში, საპარლამენტო ოპონენტებში თუ საზოგადოებაში, რომ ერთიანი ძალებით მიაღწიონ მიზანს. Პროცედურულად კი საგარეო კომიტეტის ხდომა ასე უნდა წარიმართოს, დაახლოებით 9 საათში გამართება კენჭის ყრა ანგარიშზე და ასევე შესწორებებზე. Ნახოთ, რა შედეგით დასრულდება კენჭის ყრა. Ამის მერე უკვე მწვანეთა პარტიის წარმომადგენელი მარკეტა გრეგოროვა წარადგენს მოსაზრებას ანგარიშს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ასრულებს საქართველო თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას და ასევე ცნობილი არის, რომ სავარაუდოდ 12 დეკემბერს უკვე პლენარულ ხდომაზე დეპუტატები კიდევ ერთხელ განიხილავენ ანგარიშს, სადაც საუბარია იმაზე, თუ როგორ ასრულებს საქართველო ასოცირების ხელშეკრულებას და სწორედ ასევე ამ პლენარულ სხდომაზე რეზოლუციას უნდა უყარონ კენჭი და ან მხარი დაუჭირონ, ან არა. Მადლობა, ბრიუსელიდან პირდაპირ ეთერში თამარ ნუცუბიძე საუბრობდა. Კრიტიკული ანგარიში გასაკვირი არ უნდა იყოს ოპოზიციის შეფასებით. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ მიმდინარე მოვლენებსა და იმაზე მიიღებს თუ არა ქვეყანა კანდიდატის სტატუსს, პასუხისმგებლობა მართლ გუნდს ეკისრება. Კომენტარები კეთდება ქართულ ოცნებაშიც პარტიის თავმჯდომარის განცხადებით თავდაპირველად მომზადდა ნეიტრალური ანგარიში, თუმცა ინიცირებული შესწორებები სიმართლეს არის აცდენილი.
ყველა მთქმელ საკითხზე, რომელიც საფრთხეს ეგზისტენციალურს უქმნის დემოკრატიულ წყობილებას და ძირში კიდე უფრო ფესვებში ამაგრებს ოლიგარქიულ წესწყობილებას, მიმდინარეობს ყველა ჩვენს პარტნიორის სახელმწიფოს დედაქალაქში, ყველა საერთაშორისო პოლიტიკურ ფორუმზე არამხოლოდ საუბარია ამის თაობაზე, არამედ კონკრეტული რეზოლუციები გამოიცემა. ამიტომ არავისთვის გასაკვირი არ უნდა იყოს, რომ ნაციონალური მოძრაობის, სხვა დემოკრატიული ქართული ოპოზიციური პარტიების რიტორიკა, დამოკიდებულება, მიდგომა და დანარჩენი ცივილიზებული სამყაროს დამოკიდებულებას და მიდგომაც მოდის თანხმედაში. Mașii rodesat zusti informația arar sebops comitetze ra texti da ra compromisuri texti gavat inasari speculațiebi romelz azianebs kveqnis imidjs me ar mgonia rom stori iqos sak es texti romelz ganxiluli ikneba comitetze aris mdzime მძიმე შეფასებებით, კრიტიკით, ეხება ყველა საკითხს, რომელიც აქამდე განხილული ყოფილა ჩვენი პარტნიორების მხრიდან, მაგრამ რა თქმა უნდა არის საქართველოს მხარდამჭერი და მხარს უჭერს ქვეყნის გზას 12 პუნქტის შესრულებისკენ. ამიტომ იმაზე ლაპარაკი წინასწარ ჩემი კოლეგებისგან, რომ მაინც ვერ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, სანამ ეს ხელისუფლება მართავს ქვეყანას და ეს იქნება დაწერილი რეზოლუციაში, არის არასწორი და კიდევ ერთხელ შეცდომაში შეყავს ჩვენი საზოგადოება. Პირველადი ტექსტი, რომელიც მომზადდა, არის დაბალანსებული და ის ასახავს საქართველოს პროგრესს ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის კუთხით, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ არიან ერთი ეგევე ოდიოზორი ევროპარლამენტარები, რომლებიც ცდილობენ აბსოლუტურად არარელევანტური და სიმართლეს ასტენილი ცვლილებები შეიტანონ იგივე ამ რეზოლუციაშიც. ერთ-ერთი შესწორება, მაგალითად, რომელიც არის ინიცირებული ამ ოდიოზორი ევროპარლამენტარების მიერ, უკავშირდება იმას, რომ საქართველომ არ დაუწესებია რუსეთს სანქციები. ჩვენ კარგად გვესმის, რომ ესეც არის მორიგი ნამბიჯი, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს რამენერად ჩათრევას იმ ომში, რომელიც რეგიონში მიმდინარეობს. რეალურად ნაცმოძრაობას ქვეყნის გარეთ არ ყავს მოკავშირეები, ეს ადამიანები არიან ერთმანეთის მოკავშირეები და გამგები გაიგებს, რასაც გულისხმობ. Ჩვენ უკვე ვიცნობთ ძალიან კარგად კუბილიუსისა და კოლექტიური კუბილიუსების ხელწერას, ეს გახლავთ პოლიტიკურად ანგაჟირებული პოზიციები, რომელიც მოკლებულია ყველანაირ ობიექტურობას, აცდენილია რეალობას და ვერ დაარქმევდია ამგვარ ქმედებებს პოზიციებსა და ამ პოზიციებით ნაკვებ განცხადებებსა და რეზოლუციებს ადეკვატურს, იმიტომ რომ საქართველოში ერთი რეალობა, კუბილიუსებს ეჩვენებათ, რომ რეალობა არის სხვა. მათ რეალურად, არამხოლოდ რეალობა არ აინტერესებთ, მათ არ აინტერესებს, რას ფიქრობს ქართველი ხალხი. მათი დღის წესრიგი არის არაობიექტურობა, არაადეკვატურობა, ომი, დესტაბილიზაცია და ძალიან ბევრი უსამშობლო ქართველი ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, მათ რა თქმა უნდა ხელს უწყობს ამ საქმიანობაში, რაც დასანანია. David Lee, Karl Hartzels და Andrius Kubilius ეწოლაში ადანაშაულებს ამის შესახებ ევროპის ბიზნეს ასოციაციის ყოფილმა პრეზიდენტმა და ბრიტანელმა ბიზნესმენმა ტვიტერზე დაწერა. Სოციალურ ქსელში ვკითხულობთ ევროპარლამენტარმა Andrius Kubiliusმა მიწერა წერილი Karl Hartzels, რომელშიც ნათქვა მიიღო, რომ ევროკავშირის ყოფილ ელჩს საქართველოში არ ეთანამშრომლა საქართველოში ევროპულ ბიზნეს ასოციაციასთან ჩემი პოლიტიკური განცხადებების გამო. Karl Hartzelმა დამიბარა თავის ოფისში მიმდინარე წლის აპრილში, რომელმაც მითხრა, რომ აღარ იმუშავებდა ასოციაციასთან, თუ მე დავრჩებოდი აღმასრულებელი დირექტორი თანამდებობაზე. ამიტომ დავტოვე თანამდებობა, წერს დევიდ ლი. აპრილში ევროკავშირის დელეგაციამ დამიბარა. იქ მითხეს, რომ ჩემი პოსტები პრობლემას იწვევდა. ეს მანამდეც ნათქვამი ჰქონდათ და მაშინ მე მათ უთხარი ვეცდებოდი ჩემი ქმედებების კონტროლს. მაგრამ ამის პარალელურად მტკიცედ მჯეროდა, რომ როგორც დამოუკიდებელ ადამიანს, ჰქონდა უფლება თავისუფლად მეთქვა საქართველოში ჩემს პირად ფეისბუქზე და ტვიტერზე სათქმელი. კარლმა მითხრა, რომ მან მიიღო შენიშვნა ევროპარლამენტის წევრისგან, მას არ დაუკონკრეტებია, თუ რომელ ევროპარლამენტარზე ჰქონდა საუბარი. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს იყო Andrius Kubiliusი, რადგან კუბილიუსის ტვიტერზე დავწერე რაღაც, რომ ის მაშინ არასწორ ინფორმაციას იღებდა. მე არ დავეთანხმე მას, დავტოვე თანამდებობა. შთაბეჭდილება დამრჩა, რომ მას არ მოეწონა ჩემი პოლიტიკური განცხადებები, რომლითაც ვაკრიტიკებდი არასამთავრობო ორგანიზაციებს. მე ვფიქრობ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორიცაა საერთაშორისო გამჭვირვალობა და გარკვეულწილად ღია საზოგადოება და გზამკვლევი, მათ მართავენ ადამიანები კონკრეტული პოლიტიკური დღის წესრიგით. ვფიქრობ, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა ტყუილს ამბობს.
David Lizgans a dat bășia pe sacartul în snobis tamci de mare, mi-a reclicat pe hidzist, cu etim zgavsi și narci, zbral de bami, sus mulunele arapila. Sratkonda scandaluri განცხადება, თუმცა მე ვერ ვთქვი რომ ვარ შოკირებული ამ განცხადებით ერთი მარტო იმის ზეს გამო. ბევრად უარესი რაღაცებიც გაუგეთებიათ, როგორც ერთს ასევე მეორეს გულისხმობ კუბილიუს და ჰარცელს. შესაბამისად, ჩვენთვის საერთოდ არ არის გასაგვირი ის დამოკიდებულება, რომელიც ამ ორ ადამიანს აქვს, მათ შორის ბიზნესის დამოკიდებლობის მიმართ ბიზნესზე ზეწოლა, ეს იყო ნაცმოძრაობის ხელწერა და მათი მეგობრები ამ ხელწერით გამოირჩევიან. Როგორია მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, საქმეში ბრიტანელი ექსპერტებს ჩაერთო ფსიქიატრი კორნელიუს კატონა, კლინიკა ვივამედში რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდა, მან კლინიკა უკომენტარო დატოვა, დამოუკიდებელი საექსპერტო დასკვნა საჯარო 18 ნოემბერს გახდება. ამის შემდეგ მიხელ სააკაშვილის ინტერესების დამცველები საჯარის გადავარდებაზე სასამართლოს მიმართავენ. ექსპრეზიდენტს ყოლაპირობა აქვს შექმნილი იმისთვის, რომ მისი ჯანმრთელობა დასული იყოს, განცხადება იუსტიციის მინისტრმა გააკეთა. რატი ბრეგაძეს თქვი დამოუკიდებელი საექსპერტო დასკვნის საფუძველზე მხარეს შეუძლია მიმართოს სასამართლოს, რომელიც გადაწყვეტს, არის თუ არა პაციენტის მდგომარეობა იმ სიმძიმის, რომ სასჯელი გადავადეს. მისივე თქმით, ამას იუსტიციის სამინისტრო არ წყვეტს. Ცენტრი ემპათიას ექსპერტიზაში ჩართული არის ბრიტანელი ექსპერტი, ძალიან ცნობილი პროფესორი, ბატონი კორნელიუს კატონა. დღეს განხორციელდება მისი ვიზიტი და ადგილზე შესწავლა ჯანმრთელობის მდგომარეობის ბატონი მიხეილ სააკაშვილის. შეჯამდება ყველა ექსპერტის მოსაზრება და დასკვნა. ჩვენ გვაქვს ინტენსიური კომუნიკაცია ყველასთან და შემდგომში დაიდება ცენტრი ემპათიას დასკვნა ქართულად, შემდგომში ეს დასკვნა ითარგმნება ინგლისურად და წარედგინება ისევ ყველა საერთაშორისო ექსპერტს. ჯანმრთელობის მდგომარეობა არის მძიმე, იგი სასწრაფო წესით საჭიროებს როგორც დიაგნოსტიკისათვის, ასევე შემდგომი მკურნალობისათვის გაყვანას საქართველოს ფარგლებს გარეთ. Ერთჯერობით ცენტრი ემპათიის დასკვნა არავის უნახავს, ეს დასკვნა უბრალოდ უნებაში არ არსებობს. მას შემდეგ, როდესაც იარსებებს ეს დასკვნა, მე ეს მრავალჯერ ვთქვი, ახლაც გავიმეორებ კიდევ ერთხელ. მხარეებს შეუძლიათ, რომ მიმართონ სასამართლოს იმ ფაქტის დასადასტურებლად, რომ არის თუ არა ამ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა ისეთი მძიმე, რომ არ შეესაბამებოდეს სასჯელის მოხდის მიზნებს, და შემდგომში ამ საკითხზე უნდა იმსჯელოს სასამართლომ და არა იუსტიციის მინისტრმა, ან იუსტიციის სამინისტრომ. ამ ადამიანს აქვს ყველა პირობა შექმნილი სახელმწიფოსგან იმისთვის, რომ მისი ჯანმრთელობა იყოს დაცული და მისი ეს შესაბამისი უფლებაც იყოს უზრუნველყოფილი. და ის იმყოფება შესაბამის კლინიკაში. Რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა ოკუპირებული გალის ტერიტორიაზე საქართველოს მოქალაქე უკანონო დააკავეს. ინფორმაცია სუსი ავრცელებს უცხოების ცნობით. მოქალაქე ოკუპირებული გალის ტერიტორიიდან ზუგდიდში ბრუნდებოდა, რა დროსაც აიყვანეს. ცხელი ხაზით გაზიარებული ინფორმაციით უკანონო დაკავებულს თან ჰქონდა ნარკოტიკული ნივთიერების შეკვრა, ვკითხულობთ ოფიციალურ ტექსტში. Salome Pacitsi არ გვაქვს დეტალებს. Salome, რა ინფორმაცია გაქვს დაკავებულის შესახებ? Ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ვიმყოფებოდით დაკავებული საქართველოს მოქალაქის, ახალგაზრდა ქალის ოჯახის წევრებთან, კონკრეტულად მის მშობლებთან, რომელთაც სულ ცოტა ხნის წინ გაიგეს ქალის დაკავების შესახებ და დეტალები მათ ჯერჯერობით არ იციან, არც ისიციან თუ სად არის გადაყვანილი მათი შვილი, რომელიც საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა მაშინ დააკავეს, როდესაც ის ზუგდიდში მოდიოდა. უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, როგორც მშობლები ამბობენ, ის თბილისში აპირებდა შემდეგ ასვლას სტუდენტ შვილებთან, ამის შემდეგ გაწვა უკვე მას თან კონტაქტი და შესაბამისად ამ დრომდე უცნობია ოჯახის წევრებისთვის, დედმამისთვის, თუ სად არის მათი შვილი. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა ახალგაზრდა ქალი, რომელიც ოკუპირებულ აფხაზეთში ცხოვრობს, რამდენიმე დღის წინ სავარაუდოდ კვირას დააკავეს, რადგან ის სწორედ კვირას აპირებდა, რომ წამოსულიყო საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში განცხადება გავრცელებულია და უწყებაში ამბობენ, რომ მომხდართან დაკავშირებით გააქტიურებულია ცხელი ხაზი, ინფორმირებული ჟენევის დისკუსიის თანათავმჯდომარეები და ყველა შესაბამისი უწყება. ყვილია სინამდვილეში თავს მოვიკლავ, თავს დავდებ სასიკვდილოდ, რომ ეს ყვილია. მეორე შვილი ეკონტაქტა ჩემს ინგოვას და კვირასო იმაში მიდისო, თბილისში ბავშვები ყავს, თბილისში სტუდენტები და იქ მიდისო, მეტი არაფერი არ ვიცი. აქანი გავიგეთ ახლა. კიდე არიანო დაჭერილი, მარტო ერთი არ არისო და რა ვიცი. დიდი ხანი არ მინახავს. ისე კონტაქტებით ხო ხშირად? კი, კი. და რა ასამბობდა, ნუ რატომ მოდიოდა აქ? შვილები ყავს.
თბილისში, სტუდენტები და იმას სანახული დიოდა. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, რომ ქართული სახელმწიფო ყველა საქართველოს მოქალაქეზე, რომელიც უკანონოდ არის დაკავებული ოკუპირებულ ტერიტორიაზე, პასუხისმგებლობას ხადია, რომ აკისრებს საოკუპაციო რეჟიმს. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები კი ამტკიცებენ, რომ დაკავებულ ქართველ ქალს თან ჰქონდა ნარკოტიკების შეკვრა. რამდენიმე დღის წინ მაყურებელს შევახსენებ, რომ ახალგაზრდა ქართველი ქალიც დააკავეს ისევ ოკუპირებულ ტერიტორიაზე და მასაც იგივე ბრალდება წაუყენეს. Madloba, salome pacatsia saubrobda pirdapir eterši. Kutaisis agrablos khtomis gatsdenebi da dakharjuli satsvavi am temaze kleva Plankvis detektorma gamoakveqna informatsiis mikhedvit irkveva rom khtomebs natsionaluri mozdrobis tsorobi qvelaze khshirad atsdenden, tumsa am periodshi qvelaze meti satsvavi dakharjes dakhlobit 131000 larze meti ghiregulebis. Deputatebi atskhadeba rom satsos musakhlobastan shekhodrebistvis iqenit. Zustat umanakhebt an rogor aris tve ritsqve. Ანუ როგორ არის, იცი? 85-დან 3-ს, რა ვიცი, ალბათ. არის ანჯამთელობის მდგომარეობა, ან კორონავირუსი მქონდა პერიოდში, რა ვიცი. ერთადერთი არის უბრალოდ თუ გაცდენა მქონდა კორონავირუსის დროს ჯამთელობის მდგომარეობის გამო. 85-ზე დასასწრებად ხომ არის საწვა? არის? მოქალაქეებს ხვდები, მოძრაობთ და აი ამისთვის. ეს ინფორმაცია ნამდვილად სწორი არის. სამწუხაროდ ჩვენი ოპოზიციური საკრებულოს წევრები მოიხმარენ არა მარტო საწვავს, არამედ ადმინისტრაციულ რესურსაც, რომელიც არის, რა თქმა უნდა, მოქალაქეების გადასახადებიდან შემოსული. ეს არის ნათელი დადასტურება, თუ როგორ არამიზნობრივად მოიხმარს ოპოზიციური ძალა ჩვენი თანამოქალაქეების გადასახადებს, შეიძლება ისე ითქვას, რადგანაც როდესაც ისინი არესწრებიან საკრებულოს ფტომებს, ფაქტიურად დაკარგული არის ყველა იმ ადამიანის ხმა საკანონმდებლო ორგანოში და არ ჟღერდება სამწუხაროდ. აი რა, ეს კვლევა დილიდან პოლიტიკური დისკუსიის საგანია. ოპოზიცია საზოგადოების პესიმისტურ განწყობაზე ამახვილებს ყურადღებას, მართველი გუნდისთვის კი შედეგები არ არის სანდო. გამოკითხვა ეხება სხვადასხვა მიმართულებას, მათ შორის საქართველოს საგარეო კურსს, კანდიდატის სტატუსს, ასევე ეკონომიკურ და სოციალურ გამოწვევებს. არის პოლიტიკური ნაწილიც. კითხვაზე მომდევნო კვირას, რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას მისცემდით ხმას? ქართულოცნებას მხარი გამოკითხულთა 25%-მა, ნაციონალურ მოძრაობას კი 12%-მა დაუჭირა. სხვა პარტიებს 3%-ზე მეტი მხარდაჭერა არ აქვთ. ცდომილების ზღარი დაახლოებით 2.5%-ია. კვლევა მიმდინარე წლის 13 სექტემბრიდან 2 ოქტომბრის ჩათვლით პერიოდს მოიცავს, გამოიკითხა 1500 რესპონდენტი. კვლევები აჩვენებს, რომ მოსახლეობის 50%-ზე მეტი წინააღმდეგი არის არსებული ხელისუფლების. შესაბამისად, ოპოზიციაში უნდა გაკეთდეს ბევრი პოლუსი, გაერთიანებები, რომლებიც შეძლებენ საერთო სტრატეგიის ფარგლებში მოქმედებების დაგეგმას და განხორციელებას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სხვადასხვა პარტიებმა უნდა გააკეთონ ცალკე პოლიტიკური პოლუსები. ნაციონალურ მოძრაობას თავისი ამომრჩეველი ყავს, თავისი გამოწვევები აქვს, მას როგორც ყველაზე მთავარ ოპოზიციურ პარტიას სხვა პოლიტიკური და ელექტორალური ამოცანები აქვს გადასაწყვეტი. სხვა სივრცეში პოლიტიკურმა პარტიამ ერთმანეთი უნდა იპოვონ. წინაკლებასთან შედარებით დაგვაქ აუ ტენდენციას შეხედა, უკეთესობა გვაქვს ვიდრე მანამდე ჰქონდა. ზოგადად მიანიშნებს იმას, რომ ქვეყანაში არის ძალიან დეპრესიული განწყობა და ქართული ოპოზიციური სპექტრი ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ ასახავს იმ განწყობას, რომელიც არსებობს მოსახლეობაში. ამის არის კონსოლიდაცია საჭირო, ოპოზიციური სპექტრის კონსოლიდაცია უნდა მოხდეს, რომ ის ბრაზი და ცვლილების სული, რომელიც არსებობს საქართველოს მოსახლეობაში, ითარგმნოს შემდეგ პოლიტიკურ ქმედებებში. ახალი პარტია შეიძლება იყოს მათ შორის კონსოლიდაცია ქართული არსებული პოლიტიკური სპექტრისას და ფორმირდეს ერთიან ახალ რაღაცა პოლიტიკურ ძალად, ახალი ნომრით, ახალი სახელით და არსებული პოლიტიკური ძალების კონსოლიდაცია. შევა მოხდეს რაღაცა ახალი პოლიტიკური გაერთიანება და ეგეც შეიძლება იყოს ახალი პარტია. მარტივი სოციოლოგიური მანიპულაციები რეალურად არასდროს IBM-ი არ აქვეყნებს ალოკაციით პარტიულ რეიტინგებს. ალოკაცია გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ სოციოლოგიურ კომპანიას შეუძლია 100%-ზე დააჯამოს ყველა პარტიის რეიტინგები. ამას არაკეთებენ იმის გამო, რომ დატოვონ სივრცე სპეკულაციებისთვის იმის შესახებ, რომ თითქოს 40% ამორჩევლის არის გადაუწყვეტელი, რაც მთლიანად ვთქვათ ოპოზიციისგან შეიძლება მიემართოს და შემდეგ ეს არის მარტივი სპეკულაციები და სწორედ ამისთვის ხდება შეგნებულად სივრცის დატოვება. სინამდვილეში ძალიან მარტივად შეიძლება
alucireba, alucatis cageteba, am monacenebis, rac zalea martivi sociologiuri amuțana, am saragetebe, nimiskamura, dar doon, ideologa imbreb, sirce, speculație bistuis, asat zalea activra digeneps, radicalure, opoziția. Საქართველოს ეკონომიკური დამოკიდებულება რუსეთზე რუსეთ-უკრაინის ომის გავლენა ანგარიშის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ წარადგინა. კვლევა ვაჭრობის რუსეთიდან შემოსული ტურისტების ფულადი გზავნილების და რუსეთის მოქალაქეების მიერ საქართველოში კომპანიების რეგისტრაციის შესახებ არსებული მონაცემების ანალიზს მოიცავს. ანგარიშის მიხედვით გასულ წლებთან შედარებით საქართველოს რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულება მკვეთრად გაიზარდა, რაც არასამთავრობო ორგანიზაციის შეფასებით საფრთხის შემცველია. Გამოიხატება როგორც გაზრდილ იმპორტში, რომელიც 9 თვის შედეგად 11%-ს მიაღწია, ასევე ექსპორტში, რომელიც 73%-ით არის გაზრდილი 9 თვეში, ასევე გაზრდილია ფულადი გზავნილები, რომელიც დაახლოებით 5-ჯერ არის გაზრდილი. Გაიზარდა ვიცით ყველამ და ხვდებით ქუჩებშიც კი ვიზიტორთა რაოდენობა. საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევასა და რუსეთთან საავჭრო კავშირზე ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მისაუბრა მამუკა მდინარაძის განცხადებით მართულ გუნდს აქვს ინფორმაცია, რომ ოპოზიცია საერთაშორისო ლობისტებთან ერთად მუშაობს, რათა შეიქმნა შთაბეჭდილება თითქოს საქართველოს სარგებლობს რუსეთ-უკრაინის ომით. Გვაქვს ინფორმაცია, რომ ნაცმოძრაობა, ქართული რადიკალური ოპოზიცია და სამწუხაროდ მათი ლობისტები და დავალების მიმცემები პირდაპირ აორგანიზებენ მესიჯს და მის გავრცელებას, მათ შორის შეკვეთილი სტატიებითში და გახმოვანებით ქვეყნის შიგნით რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან, რომ საქართველოს სარგებლობს რუსეთთან რუსეთის მიერ უკრაინაში წარმოებული ომით. ჩაშანად საქართველოს ჰქონდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, სავალუტო ფონდი დღემდე და დღესაც და მომავალში გაგრძელდება დარწმუნებული ვარ, ეკონომიკური პარამეტრების გათვალისწინებით სამომავლო პროგნოზს აკეთებს ასევე ძალიან მაღალს, რომ საქართველოს ექნება მაღალი ეკონომიკური ზრდა. Არც ჩაშან ყოფილა რუსეთის მიერ წარმოებული ომი უკრაინაში და არც დარწმუნებული ვარ, სავალუტო ფონდი აკეთებს ომზე გათვლით და დაყრდნობით სამომავლო პროგნოზებს. Ანუ რამდენად სპეკულაციურია და საქართველოსთვის დამაზიანებელი მესიჯი ლაგდება, ალბათ ყველა ადვილად მიხვდება. Ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის განცხადებით რუსეთის მოქალაქე, რომელიც თბილისში ქართველებს შეურაცხყოფას აყენებდა, ვლადიმერ პუტინის გარემოსვის ოლიგარქის ალექსანდრ კოპილკოვის შვილი, პაველ კოპილკოვია. ნიკა მელიას განცხადებით პირი პოლიციამ წვრილმანი ხულიგნობისათვის დააკავა და მალევე გაათავისუფლა. პოლიტიკოსი ხელისუფლებას და შინაგან საქმეთა მინისტრს მოუწოდებს გააკეთონ განმარტება, თუ რატომ ცხოვრობს რუსი ოლიგარქის ოჯახი თბილისში. ამ თემაზე განცხადება გააკეთა ევროპული საქართველოს ოფისშიც. ოპოზიციური პარტიების კრიტიკას მართულ გუნდში უპასუხეს. Pavel Kopilkovis oligarchi mama, pirdapir kavshirshia rusul samkhedro industriastan, kavshirshia rusul samkhedro dafinansebastan Siriashi, Qirimsa da akhla Ukrainis omshi. Mis ojaks mokhvechili aks uzarmazari khoneba Rusetis armiastan gaformebuli kontraktebis da dges es ojakhi tskhovrobs Tbilisi. Me mouzodeb khelisuflebas konkretule ai am rusi oligarkhis თაობაზე, მისი ოჯახის წევრების თაობაზე, რომლებიც დღეს ვიდრე საუბრობ ცხოვრობენ თბილისში, გააკეთოს რაც შეიძლება სწრაფად განმარტებითი განცხადება. Რატო არ არის ეს ადამიანი გაძევებული საქართველოდან? ის არ არის საქართველოს მოქალაქე. აქ არა ლაპარაკი დასჯაზე, ციხეში რამდენი ხანი იჯდება ამაზე. Რატო უნდა იყოს საქართველოში ასეთი მოქალაქე? Ასეთი უფლება სხვა ქვეყნის, არც ერთი სხვა ქვეყნის და მით უმეტეს სრული ქვეყნის სახელმწიფოს მოქალაქეს არ აქვს, რომ ჩვენ ქვეყანაში იმყოფებოდეს. Როცა ადამიანი ასე იქცევა, ის გარდა იმისა, რომ შეურაცხყოფას აყენებს ამ ქვეყანას, ჩვენ საზოგადოებას, არის საფრთხე საზოგადოებრივი წესრიგის. Ჩვენი საფრთხე მოდის რუსეთიდან, პუტინის რუსეთიდან, პუტინამდე რუსეთიდან, შესაძლოა პუტინის შემდგომი რუსეთისგანაც. Ჩვენ შეიძლება ხელისუფლება, რომელიც ამ ჭაობში საქართველოს ჩატოვებას არ აპირებს. Არ ვიცი პუტინის გარემოცვის წევრის შვილია თუ ვინ არის, ყოველ შემთხვევაში დასაჯელია, მაგრამ არ შეიძლება დაისაჯოს იმაზე მეტით, რაც ჩაიდინა. ჩვენ არა ვართ რუსეთი. გამორიცხული არ არის, რომ ეს არის პროვოკაცია და სწორედ იქ ასხავს, იმ წისქვილზე ასხავს წყალს, რომელშიც არიან თავშეყრილები რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები და სწორედაც მათი ინტერესია, რომ ადამიანები
nebismeri background-i ადამიანები რუსეთის მოქალაქეები იდგნენ ქუჩაში და აგინებდნენ საქართველოს. Შეერთებულ შტატებში შუალედური არჩევნები დაიწყო. Მოსახლეობა უბნებზე უკვე აფიქსირებს საკუთარ არჩევანს. Ახლა გადაწყდება, ვინ გააკონტროლებს კონგრესს და რა ბედი ეწევა პრეზიდენტ ჯო ბაიდენის პოლიტიკური გეგმების ჯერ კიდევ გასატარებელ ნაწილს. ამერიკელები წარმომადგენელთა პალატის 435 დეპუტატს, 35 სენატორს და 36 გუბერნატორს აირჩევენ. ამ დროისათვის არსებული მონაცემებით არჩევნებში წინასწარი ხმის მიცემის უფლებით 12 მილიონზე მეტმა მოქალაქემ ისარგებლა. Rusul agresiv și de gând Ucraina și boloerti trezgarmelo băși schiudim schiudobiani mocalake dai cupa atic idaicra. Rusul mazale magana forțele sare că tot dar trebuie Hersonis regioni să mocalake infrastructura ze maicori se electrogadem se bxazeb ze sahleb ze electrosad gurab se de sagan melat sublu dat se bulabeb ze. Arian dașa bulabeb. Parla lura da se ve Hersonis ulkși ca tau suple gu teritorie ze Ucraina ma samat fadam soleb ma Rusi sam fadroi bismir mocului kidev sam schiudobiani mocalake se fedari amacines. Ocupante ma sare că tot dar magana forțele Cele Zaporojie Solkset, Tavdosma, S-Samasi, tipis rachete bitmohta. Tazienda Sahlebe, Polo Udzda od Hisatis Ganmalubashi, Hutcher Daibumba, Sumi Solkim, Tazienda Infrastructura Arienda Shaubule, Bidonetski Solkšik, Rusatis Tavdosma, Ertiadamia Niemskorbla, Huti Dashauda. Voldimir Zelenski, Ukraina și Saumarim Gomarovski, de Othmudzdat, Hedga Hangzlive Baskegmovs. Ucraina și Dagobuli Cartuali Mevzoli Guga Gagnidze Zestapoși Sagoareulo Sasaplauze Dagrțale Zdelidan Hutuișovli Sahalobi Sakatidru Tadzarși Samukalako Paneșvidim Imbinareuta. Guga Gagnidze Stași da Samhadro Patevi Daim Șudobne. Gmirula Dagobul Cartul Spatevi Ucraina Samhadro Atașe Miego. Orbocit li Samhadro Ucraina și Bahmut Anahlus Muzi Nahutegistan Contactor Brzola și Daigupa și Ucraina și Arahambuli Zalemis Odzdame Hude Sahairo Sadisado Brigada și Msahurata. Patiosani ujahida. Tfilia Damiani. Cola periru ucorda, cuernis, cueni. Dacă dați cu dorul să spun eu, ucrainis gamarjuva, sacatolus gamarjuva. Iseți la Dides Mters, sopliu civilizației, la cueni cuernis Mters, la mersați ocupile bulia cu sacatolus, vă spot sunt zemetida, titeoli cartolis, o alițaris mistinar de ucțul, dar s-o redecmirul la Daigupa. Panacii ucrainelii მოზარდებისთვის 6 noiembrie, 16 noiembrie, ჩათვლით, რუსეთის სამხედრო აგრესიის შედეგად ucrainis ერთ-ერთი ყველაზე დაზარალებული რეგიონის ჩერნიგოვის ოლქის სპორტული სკოლის 53 მოსწავლე და მათი თანხლები პირები საქართველოს სტუმრობენ. 10 დღის განმავლობაში მოზარდები ახაშენის ხონის კურორტზე დაისვენებენ, იგეგმება ექსკურსები თბილისსა და კახეთში. Ახალგაზრდობის სააგენტო საქართველოს მთავრობისა და საქართველოს პარლამენტის ინიციატივით და ხელშეწყობით დღეს მასპინძლობს გურჯაანში, ახაშენში უკრაინელ ბავშვთა ბანაკს, რომელიც ერთი კვირა გაგრძელდება და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ვუმასპინძლოთ კულტურული, სპორტული და სხვა საგანმანათლებლო პროგრამებით იმ ბავშვებს, რომლებმაც სამწუხაროდ განიცადეს ძალიან დიდი ტრამვა. Ეს არის ჩვენი სოლიდარობის კიდევ ერთი გამოხატულება უკრაინის და უკრაინელი ხალხის მიმართ და რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ თანამშრომლობას ჩვენი მტკიცე და ძლიერი მეგობრობის ფარგლებში საქართველოს კიდევ ბევრის გაკეთებას გეგმავს, როგორც ჰუმანიტარული მიმართულებით, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე. დღეს გურჯაანში, ახაშენში ყავს 30 უკრაინელი ბავშვი, ეს არის ამ პროექტის ნაწილი, როდესაც ვაძლევთ უკრაინელებს კიდევ ერთხელ უდასტურებთ ჩვენს გვერდში დგობას, ჩვენს მეგობრობას და შესაბამისად ამ ბავშვებს, რომელმაც გამოიარეს ომის მძიმე დღეები, დღეს საქართველოში მასპინძლობთ და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად შევსუბუქოთ ის მძიმე ტვირთი, რაც სამწუხაროდ ამ ახალ ძალიან პატარა ასაკში ასე მძიმე დააწვათ მათ. Მცხეთაში ერთ-ერთი ოჯახი ექიმს დაავადებაში ადანაშაულებს. მცხეთის სამედიცინო ცენტრში 71 წლის ქალი გარდაიცვალა. Პაციენტის ავადმყოფობაში მენჯის მოტეხილობით მიიყვანეს, რამდენიმე დღეში მისი მდგომარეობა დამძიმდა და გარდაიცვალა ოჯახი. ამტკიცებს, რომ ქალის სიცოცხლე ექიმის დაავადებას ემსხვერპლა. კლინიკის ექიმის თქმით კი 71 წლის ქალს ინფექცია განუვითარდა და მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. Pazepic, motehidoba, voda, odreși, nu tu șeriți neba, ruga, te-ai operat, ita, da, mi-e mica, e un post.
ერთი დილა საკეთ დავიხოცები და აი ეხლა გადააცხადეთ ექსპერტიზაზე. არ გამოდის ექიმია როდეს არ გეუბნება რა მოხდა. გამოვიდეს და გამწეს პასუხი სასალამათი ქალი. ოპერაცია ხუთი თვე გააკეთა. სადაც არ ხოყავდა იქა რა მოხდა. Ჩატარდა ბარძაფის ძვალზე ოსტეოსინთეზი, ასეთი ოპერაცია, ქირურგიული ჩარევა, დამაკმაყოფილებლად ჩაიარა ოპერაციამ, პოსტოპერაციული პერიოდიც იყო დამაკმაყოფილებელი. არ გაგვიწერია პაციენტი ბინაზე, კლას სტაციონარში იმყოფებოდა პაციენტი, გადიოდა პოსტოპერაციო პერიოდს, თუმცაღა სავარაუდოდ თრომბოემბოლიური გართულებით გარდაიცვალა ქალბატონი. მამი გადაყვანილია ექსპერტიზაზე, საბოლოო დასკვნა ცნობილი გახდება. ის, რომ პაციენტი გაწერილი იყო ბინაზე ან რაიმე ინფექციური გართულება და ასე შემდეგ გარდაიცვალა, ნუ ეს რა თქმა უნდა ეხლა არასწორი კომუნიკაციის და აღქმის შედეგია. პაციენტი სტაციონარში გარდაიცვალა, გაუარესებული მდგომარეობის შემდეგ მოხდა რეანიმაციულ განყოფილებაში, ჩატარდა ყველა საჭირო კვლევა, თუმცა ხომ მდგომარეობის გამოცვლება ვერ მოხერხდა. ყვარელში ილიაობას აღნიშნავენ საუბილო ღონისძიებები დილიდან ორ ადგილას მიმდინარეობს. თავდაპირველად ქალაქის შესასვლელში მდებარე განახლებული ბარელები ყვავილებით შემკეს. ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის ეზოში კი მწერლის და საზოგადო მოღვაწის ბიუსტი გაიხსნა. დღეს ხელი მოეწერა ლატვიის ქალაქ ტეკუმსის მხარესა და ყვარელს შორის მეგობრობის მემორანდუმს. ამის პარალელურად ილიას ტბაზე მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობს სხვადასხვა კულტურული თუ შემეცნებითი აქტივობა, დასახელდებიან ყვარლის საპატიო მოქალაქეებიც. ილიაობის დღესასწაულს კონცერტი დაასრულებს. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია ყვარლისთვის და ზოგადად ყვარლის მუნიციპალიტეტისთვის და ძალიან მიყვარს ეს დღე და ყოველთვის ვცდილობ თუ მაქვს შესაძლებლობა რომ მოვიდე და ვისიამოვნო. საზეიმო ღონისძიებები გავხსენით ილია ჭავჭავაძის ბარელიეფის ახლად რეაბილიტირებული ქანდაკება, ასევე სკვერი, შემდგომ ღონისძიებები გაგზელდება ილიას ტბაზე. ერთადერთი ჭეშმარიტი გზა, რომელიც არსებობს, ეს არის სწორედ ილიას გზა. და ამ გზით ჩვენი ქვეყანა აუცილებლად მიაღწევს წარმატებას. ამ გზით დადის საქართველო და მინდა ყველა ქართველს მოულოდეს დღევანდელი დღე და უსურვო იმ იდეალების აღსრულება, რომელიც სწორედ ილია ჭავჭავაძეს უკავშირდება. ილია ჭავჭავაძის დაბადებიდან 185 წელი გავიდა. საუბრობთ თარიღ სოციალურ ქსელში ეხმიანება პრემიერ-მინისტრი. ილია ჭავჭავაძემ საკუთარი სიცოცხლე ქართველთა ეროვნული თვითშეგნების გაღვივებასა და სახელმწიფოებრივი აზროვნების განვითარებას მიუძღვნა. მისმა მოღვაწეობამ საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროში, მისმა ბრძოლამ ქვეყნის უკეთესი მომავლისათვის გაკვალა გზა, რომელსაც დღესაც მიუყვებით, წერს ირაკლი ღარიბაშვილი. სიმებიან საკრავზე შემსრულებელთა მეორე საერთაშორისო კონკურსი გაიხსნა კონსერვატორიაში. წელს მარინე იაშვილს 90 წელი შეუსრულდებოდა და ეს კონკურსიაც სწორედ ამ საიუბილეო თარიღს ეძღვნება. კონკურსის მიზანია ქართული საშემსრულებლო ხელოვნების განვითარება, ახალგაზრდა ნიჭიერი მუსიკოსების აღმოჩენა და მათი საერთაშორისო დონეზე წარდგენა. კონკურსი 13 ნოემბრამდე გაგრძელდება. საერთაშორისო კონკურსი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით იმართება. ეძღვნება ქალბატონ მარინე იაშვილის 90 წლის იუბილეს. ძალიან წარმოუდგენლობითია ჟიური, ბევრი ახალგაზრდები მონაწილეობენ. ამ კონკურსის მთავარი მიზანი ნიჭიერი შემსრულებლების აღმოჩენაა, რომ მათ გზა გაეხსნათ საერთაშორისო ასპარეზზე. საერთოდ ჩვენ პირველები ვართ საქართველოს მუსიკოსთა გაერთიანება, რომელმაც დაარსა საერთოდ საქართველოში სიმებიან საკრავზე საერთაშორისო კონკურსი. დღეს თქვენ მოისმინეთ ბატონი ალეხანდრო დრაგოს მიერ შესრულებული პროკოფიევის პირველი კონცერტი, რომელიც გახლავთ ამ კონკურსის ჟიურის თავმჯდომარე. Da, საზეიმო გახსნა ზუსტად მისით დაიწყო. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე მოხვალამდე გემშვიდობებით.